პირველი დეკემბრიდან ამოქმედდება ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტის კონცეფცია. Პირს მწვანე სტატუსი აქვს თუ ვაქცინირებულია სრულად, ჩატარებული აქვს 72 საათიანი ვალიდურობის PCR ტესტი ან 24 საათიანი ვალიდურობის ანტიგენ ტესტი, გადატანილი აქვს კორონავირუსი. Საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით, პირველი დეკემბრიდან მოქალაქეები მხოლოდ და მხოლოდ მწვანე პასპორტის პრინციპით შეძლებენ შესვლას. კვების ობიექტების, რესტორნების, კაფეების და ბარების ღია და დახურულ სივრცეებში, კინოთეატრებში, თეატრებში, ოპერაში, მუზეუმებში, საკონცერტო დარბაზებში, გასართობ ცენტრებში, სამორინეებსა და სათამაშო ბიზნესის ობიექტებზე, სპა ცენტრებში, ფიტნეს დარბაზებში, სასტუმროებში და ასევე სამთო კურორტების საბაგირო გზებზე. აღნიშნული მოთხოვნა გავრცელდება ჩამოთვლილი ობიექტების სტუმრებზე. რაც შეეხება საბავშვო გასართობ ცენტრებს, მწვანე პასპორტის მოთხოვნა იმოქმედებს მხოლოდ 18 წლის ასაკს ზემოთ მოქალაქეებისთვის. მწვანე სტატუსის შემოწმება შეგიძლიათ საიტზე covidpass.gov.gr იდენტიფიკაციის გავლის შემდეგ. სადაც თქვენ უნდა შეიყვანოთ პირადი ნომერი და დაადასტუროთ მობილურ ტელეფონზე გამოგზავნილი ერთჯერადი კოდი. ავიცრათ ერთმანეთისთვის.